ჩვენ სოციუმში არსებული პრობლემები და მათი გადაჭრის გზები. რა უნდა ვიცოდეთ და ვაკეთოთ პოზიტიური ცვლილებებისთვის? კომპეტენტური სტუმრები, მათი რჩევები და პასუხები დასმულ შეკითხვებზე. გვისმინეთ, გვიყურეთ. ერთად ვიმსჯელოთ გადაცემაში ევროპერსპექტივა. ხუთ შაბათს 16 საათსა და 16 წუთზე რადიო ათინათის ეთერში. გადაცემაში ევროპერსპექტივა. მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა ევროპერსპექტივა, მე მისი წამყვანი ჟურნალისტი თია შონია გახლავართ. დღევანდელ გადაცემაში ჩვენ ვისაუბრებთ C ჰეპატიტის ელიმინაციის სახელმწიფო პროგრამაზე, ასევე AIDS-ზე, მის გავრცელების გზებზე და ასევე საზოგადოებაში დამკვიდრებულ ეგრეთ წოდებულ სტიგმაზე. მაშ ასე ცვირფასო რადიო მსმენელო, გვისმინეთ და გვიყურეთ Facebook გვერდზე და ტალღაზე FM 105.9. გადაცემის სტუმრებთან ერთად ჩვენ პრობლემის გადაჭრის გზებზე ვისაუბრებთ. წარმოგიდგენთ ჩვენი გადაცემის პირველი ბლოკის სტუმრებს, სასანი გახლავენ ახალგაზრდა ფსიქოლოგთა და ექიმთა ასოციაცია ქსენონის ხელმძღვანელი ნინო ჯანაშია და ასევე ექიმი ინფექციონისტი მარინა ქილურავა. მეორე ნაწილში ჩვენ ვისაუბრებთ AIDS ინფექცია შიცზე და მასთან სტუმრებთან ერთად საინფორმაციო ცენტრ თანადგომას ხელმძღვანელი ქალბატონი ნანა ჯიბლაძე და ექიმი ინფექციონალისტი დალი დარახველიძე. საქართველოში C ჰეპატიტის უპრეცედენტო პროგრამა ხორციელდება. მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მონაცემებით საქართველო C ჰეპატიტის მაღალი გავრცელების ქვეყნად ითვლება. ჯანდაცვის სამინისტრომ ჯერ კიდევ 2015 წლის აპრილში C ჰეპატიტის ელიმინაციის პროგრამის განხორციელება დაიწყო. პროგრამის მიზანი გახლავთ C ჰეპატიტის ვირუსით გამოწვეული ავადობის და სიკვდილიანობის შემცირება და ასევე ახალი შემთხვევის აღმოცენების პრევენცია. პროგრამის ფარგლებში საქართველოს პარტნიორები არიან მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია და ამერიკის შეერთებული შტატების დაავადებათა კონტროლის და ასევე პრევენციის ცენტრი. პროგრამა ამერიკული ფარმაცევტული კომპანია გილიარდის ხელშეწყობით ხორციელდება და როგორც აღნიშნეს, ეს გახლავთ უპრეცედენტო შემთხვევა ჩვენ ქვეყანაში. C ჰეპატიტის პროგრამის ფარგლებში ჩართულია საქართველოს რეგიონის შემდეგი ქალაქები, ეს არის თბილისი, ბათუმი, ქუთაისი, ზუგდიდი, გორი და რუსთავის სხვადასხვა სამედიცინო დაწესებულებები. რა მდგომარეობა ამ ხრივ ჩვენთან სამეგრელოში და კონკრეტულად ზუგდიდში? ამის შესახებ რადიო ათინათის ჟურნალისტების მიერ მომზადებული სპეციალური რეპორტაჟი მოვისმინოთ და ასევე ვნახოთ, თუ როგორ ხორციელდება C ჰეპატიტის პროგრამა ჩვენთან ზუგდიდში და ამ პროგრამაში ასევე გეტყვით იმასაც, რომ ჩვენი რეგიონი გასული წლის აგვისტოს თვეში ჩაერთო. C ჰეპატიტის ელიმინაციის სახელმწიფო პროგრამის დაწყების დღიდან ზუგდიდის ინფექციურ საავადმყოფოს 3000-ზე მეტმა პაციენტმა მიმართა. ამჟამად კი აქ მკურნალობის კურსს 800 ადამიანი გადის. ჩვენი რესპონდენტი ერთ-ერთია იმ პაციენტებიდან, რომლებიც აღნიშნული პროგრამის დახმარებით სრულიად განიკურნენ. C ჰეპატიტი აღმომაჩდა 4 თვის წინ, ხო და მკურნალობდი 3 თვე. ერთ თვეში ორჯერ ანალიზს მიღებდნენ და მე ერთი თვის შემდეგ მეორე ფლაკონზე გადამიყვანეს და მესამე თვეს მითხეს C ჰეპატიტის ვირუსი თითქმის მეა დამოსულია. სახელმწიფო ელიმინაციის პროგრამის ერთადერთი ცენტრი და პროვაიდერი სამეგრელოში ზუგდიდის ინფექციური საავადმყოფოა, რომელმაც პროგრამის განხორციელება გასული წლის აგვისტოში დაიწყო. საავადმყოფოს გენერალური დირექტორის ნოდარ ჩიქოვანის თქმით, რიგები დღემდე არ წყდება. აქედან გამომდინარე, მომსახურების კაბინეტის დამატება გახდა საჭირო. გამომდინარე იქიდან, რომ პაციენტების ნაკადი არის ძალიან დიდი. გადაწყვიტეთ ახლა, რომ გავხსნათ მეორე ოთახი და მომსახურეთ ჩვენს პაციენტებს უფრო ხარისხიან და უფრო მოკლე ვადაში. ჩიქოვანის განმარტებით, პროგრამის მიმდინარეობისას სხვადასხვა პრობლემა გამოვლინდა. მისი თქმით, ზოგ შემთხვევაში პაციენტები მკურნალობის წესებს არ ემორჩილებიან და ეგრეთ წოდებული დოტის პროგრამაში გადადიან, რის შემდეგაც მათზე კონტროლი მკაცრდება. ჩიქოვანი სოციალური მუშაკების საჭიროებაზეც საუბრობს და აცხადებს, რომ ამ მიმართულებით მეტი მუშაობაა საჭირო. როგორც არის განსაზღვრული ამ პროგრამის ფარგლებში, მკურნალობის პერიოდში არ მიიღოს არანაირი ალკოჰოლი, არ მიიღოს არანაირი ნარკოტიკული საშუალება, რადგან ეფექტს კარგავს აბსოლუტურად ეს წაბალი მედიკამენტი პროექტი და აზრი ეკარგება მკურნალობაში. სოციალური მუშაკების პროგრამის განხორციელება უკვე დაიწყო ასოციაცია ქსენონმა. ორგანიზაციის ხელმძღვანელი ნინო ჯანაშია ამბობს, რომ ამ პროგრამაში ასოციაციასთან ერთად ინფექციური საავადმყოფოს პერსონალიც ჩაერთო. ეს არის ძალიან საინტერესო პროგრამა. მსოფლიო ექიმები, საფრანგეთის, საქართველოს წარმომადგენლობა
ბასთან პარტნიორობით და ის მიზნად ისახავს თანასწორ ჰეპატიტის მკურნალობის პროგრამაში ჩართული პაციენტებისთვის მხარდაჭერის პროგრამას თანასწორთა და სოციალურ მუშაკთა თანადგომის მოდელის მიხედვით. არსებული მონაცემებით საქართველოში C ჰეპატიტის ვირუსით 200,000 ადამიანია ინფიცირებული. სახელმწიფო ელიმინაციის პროგრამა კი, რომელიც 2015 წელს ამოქმედდა, უფასო და დაავადების ყველა გენოტიპის მატარებლისთვის ხელმისაწვდომია. საპილოტო პროგრამა კიდევ 5 წელს გაგრძელდება. ჩვენ დაგიბრუნდით პირდაპირ ეთერში ჩვენ სტუმრებთან ერთად. მაშასა ქალბატონებო, თქვენ მოისმინეთ რეპორტაჟი, თუ როგორ მიმდინარეობს ჩვენ რეგიონში და კონკრეტულად ჩვენ ქალაქში C ჰეპატიტის ელიმინაციის სახელმწიფო პროგრამა. ქალბატონო მარინა, გვაინტერესებს თქვენი აზრი ამ თემასთან დაკავშირებით, რა გზები უნდა გაიაროს პაციენტმა, რომ მოხდეს თქვენ დაწესებულებაში? ეს გზები გაადვილა ჩვენმა სახელმწიფომ, ამისათვის არსებობს არამარტო სახელმწიფო დაწესებულებები, სადაც უფასოდ კეთდება გამოკვლევები, სკრინინგი. არის ძალიან დიდი ურთიერთკავშირი საერთაშორისო კერძო და არასამთავრობო ორგანიზაციებთან და მათი აქტიური თანამშრომლობით ხდება სკრინინგი, ანუ უფასო გამოკვლევა. დადგინდება ანტისხეულის დადებითი პასუხი, მაშინ მოდიან ჩვენთან, გადიან რეგისტრაციას და პირველ რიგში ხდება ვირუსის რაოდენობრივი გამოკვლევა და თუ აქაც დადგინდა, რომ ვირუსი ნამდვილად არსებობს, ამ შემთხვევაში უკვე გზა არის იმისკენ, რომ პაციენტი გაიგზავნოს კომისიაზე სათანადო გამოკვლევების ჩატარების შემდეგ და დაენიშნოს მკურნალობის რეჟიმი. და რაც შეეხება ქალბატონო მარინა მომართვიანობას, როგორც რეპორტაჟში აღნიშნა ცენტრის ხელმძღვანელმა, დამატებით კიდევ ერთი ოთახის გახსნა გახდა საჭირო. ამ რიგებს როგორ უმკლავდებით? იცით რა არის, ნამდვილად რთული სიტუაცია არის, ნამდვილად დიდი ნაკადი შემოდის ზუგდიდის ინფექციურ საავადმყოფოში ბენეფიციარების. არიან არამარტო ჩვენი რეგიონის, არამედ აფხაზეთის ტერიტორიიდან გადმოსულები და თან დაემატა თბილისში, ბათუმში, ქუთაისში გავლილი დიაგნოსტიკა, გავლილი პაციენტები, რომელთაც იქ უკვე დაინიშნათ მკურნალობის რეჟიმი, ხელმისაწვდომი და უფრო ტერიტორიული ხელმისაწვდომი რო იყო, ამიტომ ჩვენსკენ გადმოვიდნენ ეს პაციენტები და გადამისამართები და ამიტომ ძალიან დიდი რაოდენობა დაგროვდა დიდი რაოდენობა და ამიტომ საჭირო გახდა ისევ გაიხსნას მეორე კაბინეტი, სადაც მოხდება პაციენტების მიღება მედიკამენტებზე, ვინც არის მაგათი. ანუ და რა შეხება რიგებს, როგორ არეგულირებთ ამ რიგებს? რიგებს როგორ არ აი როგორ ხარ, პირველ რიგში ჩვენთან პრიორიტეტი ჰქონდა და აქვს აფხაზეთიდან გადმოსულებს, დიაბეტით დაავადებულ პაციენტებს, დანარჩენი რიგის მიხედვით ჩვეულებრივ. და ახლა ნინო, თქვენი ორგანიზაცია ქსენონი უკვე მრავალი წელია მუშაობს ამ C ჰეპატიტის პროგრამაზე და არაერთი კამპანია ჩაგიტარებთ ამასთან დაკავშირებით. თქვენი როგორც არასამთავრობო ორგანიზაციის გადასახადით, როგორ მიმდინარეობს C ჰეპატიტის სახელმწიფო პროგრამა ჩვენს რეგიონში? მადლობა თეა. ასოციაცია ქსენონი მართლაც 2005 წლიდან უწყვეტ რეჟიმში მუშაობს ამ აღნიშნული მიმართულებით, გულისხმობ ინფექციური დაავადებების გავრცელების პრევენციით მიმართულებით მაღალი რისკის ჯგუფებში, კერძოდ იმ ადამიანებთან და მათი ოჯახის წევრებთან, ვისაც ნარკო დამოკიდებულების და მოხმარების ინტრავენული მოხმარების პრობლემა შეეხო ცხოვრებაში და ის მოცემულობა ჩვენი გადმოსახედიდან, სამოქალაქო სექტორის გადმოსახედიდან, ის რეალობა, რომელშიც საქართველო იმყოფება, არის უპრეცედენტო მართლაც, არამარტო ჩვენი ქვეყნისთვის, მთელი მსოფლიოს მასშტაბით, მთელი მსოფლიო შემოყურებს ჩვენ ქვეყანას და ის გამოწვევა, ის ამოცანა, რომელიც დასახული აქვს ქვეყანას, ფაქტიურად მთელი მსოფლიოსთვის სამოდელო შეიძლება გახდეს. ამდენად პროგრამა არის უმნიშვნელოვანესი. რაც შეეხება იმ გზას, რომელიც გამოიარა ქვეყანამ ამ მოცემულ რეალობამდე, იყო ძალიან საინტერესო და სამოქალაქო სექტორის ჩართულობა ძალიან მნიშვნელოვანი იყო, ძალიან მნიშვნელოვანი. კონკრეტულად ჩვენი ორგანიზაციის მაგალითზე 2010 წლიდან ასოციაცია ქსენონი
აქტიურად იყო ჩართული არა მარტო რეგიონულ, არამედ ცენტრალურ დონეზე ცეპატიტის დიაგნოსტირების და მკურნალობის ხელმისაწვდომობის ადვოკატირებაში ყოველწლიურად 2010 წლიდან ასოციაცია ქსენონი სხვა პარტნიორ სამოქალაქო სექტორის წარმომადგენელ ორგანიზაციებთან ერთად მთელი საქართველოს მასშტაბით მოუწყვია ამ ორგანიზაციების კამპანიებს ძალიან ეფექტური და მნიშვნელოვანი კამპანიები და ძალიან დიდია სამოქალაქო სექტორის წილი. აი კონკრეტულ პროგრამას არას გვეტყოდით, ხوار გამოვლენდა რამე ხარვაზები მიმდინარეობის პერიოდში. თქვენი გადასახედით. ხო, აი რა შეეხება ჩვენს ჩართულობას, ასე ვთქვათ, მარტო 2016 წლის მონაცემები რომ გითხრა ჩვენი ორგანიზაციის, როგორც გითხარით, ჩვენ კონკრეტული სამიზნე ჯგუფი ყავს, მაღალი რისკის ჯგუფი, რომელთანაც მუშაობთ უკვე წლებია. აი დღემდე, მხოლოდ 2016 წლის მაჩვენებელს გეტყვით, 8 ასი ცნობა ცეპატის სკრინინგის დადებითი შედეგის მარტო ჩვენ მიერ არის გაცემული. ხო, გარდა ამისა, ინფექციურ საავადმყოფოს მიმართავენ სხვა ადამიანებიც, ხო? არა მარტო ეს ადამიანები, ვისაც ნარკოტიკები დამოკიდებულია. ნინო, აქვე შეგეკითხება, ვინ არიან თქვენი ბენეფიციარები? ჩვენ მუშაობთ, როგორც გითხარით, იმ ადამიანებთან, ვის წარსულშიან ამჟამად ნარკოტიკების მომხმარებლები არიან და მათ ოჯახის წევრებთან, მათ პარტნიორებთან. ამასთან გეტყვით იმასაც, რომ გამომდინარე იქიდან, რომ ინფექციური საავადმყოფო საკმაოდ მაღალი დატვირთვით მუშაობს და არა მარტო ზუგდიდის და ზუგდიდის რაიონის მოსახლეობისთვის აქვს მას ეს მომსახურება. 2016 წლის 1 ნოემბრიდან მსოფლიო ექიმების საქართველოს საფრანგეთის საქართველოს წარმომადგენლობასთან აქტიური პარტნიორობით და ინფექციურ საავადმყოფოსთან პარტნიორობით ჩვენ დავიწყეთ ძალიან საინტერესო პროგრამა იმ ადამიანებს ისთვის, ვისაც სურს, ვინც ერთვება ცეპატიტის ელიმინაციის კუნალობის სახელმწიფო პროგრამაში, კვლავ საუბარია ჩვენს მიზნობრივ ჯგუფზე, იმ ადამიანებთან, ვისაც ნარკოტიკების მოხმარების პრობლემა ან წარსულში ან ამჟამად აქვს და ეს პროგრამა ითვალისწინებს სწორედ აი სისუსტეების, პროგრამული სისუსტეების ამოფსებას და აღმოფხვრას, რომელიც დღეს არსებობს ქვეყანაში. და ქალბატონო მარინა, ის პრეპარატი, რომელსაც პაციენტები ბენეფიციარები ხებულობენ ამ კურნალობის პერიოდში, რა გვერდითი მოვლენები შეიძლება ქონდეს? ეხლა ძირითადად ჩვენთან არის ახალი მედიკამენტი შემოსული, კიდევ უფრო ახლის მედიკამენტს ველოდებით, რომელთაც ძალიან ნაკლები გვერდითი მოვლენები აქვს. არის გვერდითი მოვლენები, რებეტოს აქვს უფრო მეტად და ძირითადად გამოიხატება ტემპერატურის მომატებაში, თავის კივლების უჯრედების დაკვირვებას თუ ახდენთ ამ პაციენტებზე და თუ ტოვებთ იმ შემთხვევაში თუ გართულებები აღმოაჩნდათ იქვე სტაციონარში. ახლა გართულებები მედიკამენტებისგან გამომდინარე ჯერ არ ყოფილა ისეთი, რომ სტაციონარში მოგვეთავსებინა. ამის რეგულირება ხდება ამბულატორიულად. და რა პერიოდულობით ღებულობენ ამ მედიკამენტებს პაციენტები? ყოველი ორი კვირის მერე ხდება პაციენტების ვიზიტი საავადმყოფოში. სამ თვიანი კურსის დროს პაციენტს უწევს სამჯერ ვიზიტი ექიმთან. მაგრამ 4 გამოკვლევა კეთდება ამ დროს. კეთდება სისხლის საერთო ანალიზი, ღვიძლის ფუნქციური სინჯები, თირკმლის ფუნქციის განსაზღვრა და ვირუსული დატვირთვის განსაზღვრა. ამ დროს ექიმთან ვიზიტის დროს ისინი თავიანთ ჩევლებს აღენიშნავენ. არის კიდე უძილობა იცის ხომ და ზოგჯერ ნერვული აქტივობა, ზოგადად გაღიზიანებადობა, მაგრამ ეს ყველაფერი მოგვარებადია. პირველი და მეორე მიღების მერე დაუშვათ თუ არის ინტერფერონინი რეჟიმი განსაკუთრებით, მაშინ არის ეს გამოვლენა. იმ შემთხვევაში შეიძლება პირველი მეორე ნემსის გაკეთების დროს გქონდეთ მაღალი ცხელება, სახსრებში ტკივილი, თუმცა ყველაფერი დინამიკაში ალაგდება. დიახ, ქალბატონო ნინო, თქვენი ორგანიზაცია ძალიან მუშაობს ამ თემასთან დაკავშირებით, იგივე სოციმუშაკების ინსტიტუტს გამოყოფთ და რას გვეტყოდით ამ მიმართულებით, რამდენად მნიშვნელოვანია ამ პროგრამის განხორციელებაში სოციმუშაკების როლი? ეს პროგრამა, რომელსაც მე ვისაუბრე, ანუ ახალი პროგრამა, სწორედ ითვალისწინებს სოციალური მუშაკების თანამდგომების, ასე ვთქვათ, ჩართულობას და პაციენტის მიდევნებას მთელი მკურნალობის პროცესში. გამომდინარე იქიდან, რომ ნაკლები გვერდითი ეფექტები აქვს რასაკვირველია ამ ახალი თაობის პრეპარატებს, მაგრამ არსებობს გარკვეული შფოთვა, ნერვიულობა, რამაც შეიძლება დააბნიოს პაციენტი, ხო ასე? ამასთან არსებობს გარკვეული და სოციალური მუშაკის როლი არის აი
შეუფასებელი ამ შემთხვევაში. მისი ფუნქცია მდგომარეობს იმაში, რომ მას გაუწიოს გარკვეული კონსულტაციები, დაურეკოს, შეახსენოს, რომ რა დროს აქვს მისასვლელი, თქვათ, რა დოკუმენტაცია უნდა წარადგინოს. აი, როდესაც ადამიანი ნერვიულობს, შეიძლება ელემენტარული უმარტივესი მომენტებიც კი ამოუვარდეს მეხსიერებიდან. შესაბამისად, სოციალური მუშაკის ფუნქცია სწორედ ამ მეხსიერების, ასე ვთქვათ, აქტივაცია, მისი ფსიქოლოგიური მხარდაჭერა და შუამავლის ფუნქცია არის ექიმსა და პაციენტს შორის. ამდენად ეს რგოლი უნიშნელოვანესია და ნახოთ რა შედეგებს მივიღებთ. ფაქტიურად ეს პროგრამა 2015 წელს განხორციელდა თბილისში, ერთ-ერთი ჩვენი მსგავსი არასამთავრობო ორგანიზაციის ბაზაზე და არაჩვეულებრივი შედეგები დადო ამ პროგრამამ. ეს ჩვენ ვართ რიგით მეორე, ასე ვთქვათ, ქალაქი, სადაც ეს პროგრამა ხორციელდება. ნახოთ რა შედეგები გვექნება ერთი წლის თავზე. მე მაინც ვფიქრობ, რომ ჩვენი რეგიონისთვის ეს კიდევ უფრო მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ რეგიონს ყავს ერთი სერვისმიმწოდებელი სამედიცინო ცენტრი, რომელიც საკმაოდ მაღალი დატვირთვის რეჟიმით მუშაობს და ამ ფონზე სოციალური მუშაკების როლი ორმაგად იზრდება. ქალბატონო მარინა, თქვენ რას ურჩევთ იმ პაციენტებს, რომლებიც ახლა ამ წუთას გვისმენენ ჩვენ და უნდათ რომ ჩაერთონ ამ პროგრამაში? დროს უნდა დაკარგავენ, მობრძანდნენ ჩვენთან, ჩვენ ყველანაირ კონსულტაციას გაუწევთ, შემდეგ გამოკვლევები ჩაუტარდება და დროზე დაიწყებათ მკურნალობა. ვაფრთხილებთ წინასწარ გვერდით მოვლენებზეც, ყველაფერზე ვესაუბრებით პაციენტს პირველი ვიზიტისას და შემდეგ, რა თქმა უნდა, მედიკამენტის მიღების დროს. სოციალური მუშაკი, რა თქმა უნდა, ძალიან კარგი მომენტი იქნება ამ შემთხვევაში, ერთობლივი მუშაობით, რომ პაციენტმა და იმ პაციენტებს, რომელიც უკვე არიან ჩართულები ამ პროგრამაში, მათ რას ურჩევთ? აუცილებლად დაიცვან ყველანაირი მკურნალობის რეჟიმი და დაუჯერონ ექიმებს, რომლებიც მათ ეუბნებიან, რა შეიძლება, რა არ შეიძლება. არიან ურჩი პაციენტები, არ უნდათ ისე ზოგჯერ ხდება, რომ მკურნალობის პერიოდში ალკოჰოლის მიღება, რაც კატეგორიულად არ შეიძლება. რეჟიმი არ უნდა დაარღვიონ. როდესაც დაიწყებ ამხელა სახელმწიფო გიკეთებს ამხელა დახმარებას, ეს იყო რაღაცა ოცნება უხდენელი ბევრი პაციენტისთვის. ამხელა თანხები იხარჯება იმისათვის, რომ ჩვენ გამოვჯამრთელდეთ, ხო? ამიტომ ჩვენ პაციენტების მოთხოვნა ერთადერთი და არის სრული განკურნების შანსი, რომელსაც შეიძლება ისწავლები. ქალბატონო მარინა, ჩვენ გველოდება მსმენელი, რომელსაც მივესალმებით, მოგესალმებით და მადლობა ზარისთვის. მოგესალმებით, საკმაოდ საინტერესო თემასთან დაკავშირებით დღესანდელი გადაცემა. მაგრამ კითხვაც ქონდათ, თუ ყავს ოჯახში ამბოქი, რომელიც ჰეპატიტის ვირუსი, ასე შემთხვევაში რა ისეთი ზომები უნდა მივიღოთ? როგორ გაიმეორეთ ერთი თუ და ავადმყოფი იყოს, ესე თქვა, დაცული? ვერ გავიგეთ, გთხოვთ გაიმეოროთ. იგი თუ ყავს ოჯახში მას C ჰეპატიტით დაავადებული ახლობელი, რა პრევენციულ ზომებს უნდა მიმართოს ამ შემთხვევაში, კითხულობს ჩვენი მსმენელი. დიდი მადლობა ზარისთვის. განსაკუთრებით მადლობთ. C ჰეპატიტის თუ არის დაავადებული, საშიშროება იმდენად არ არის დაუშვათ და აქ არ არის ის, რომ პირადი ჰიგიენა დაუშვათ თებში, იციან ჩვენება, რომ არ იქ არ შეიძლება. ეს არის სისხლის მიერი ძირითადად გადამდები, ამიტომ ყოველას ინდივიდუალური თავისი მოხმარების ჩვეულებრივად რაც უნდა კონდეს ჰიგიენური საშუალებები, ეს იქნება პირსაპარსი იქნება, მაკრატელი იქნება, რა თქმა უნდა, ყოველას თავისი ინდივიდუალური უნდა კონდეს, რა თქმა უნდა, შპრიცის გამოყენება ერთჯერადია და ის სხვამ არ უნდა გამოიყენოს და რა თქმა უნდა ვიცოდეთ სქესობრივი კავშირით ადამიანები არის და ამიტომ უნდა ვიყოთ ამისთვის მზად. ძალიან დიდი მადლობა, მე დიდ მადლობას მოგახსენებ ჩვენი გადაცემის პირველი ბლოკის სტუმრებს და აქვე ვეტყვი რადიო მსმენელს და მაყურებელს, რომ ჩვენი გადაცემის პირველი ბლოკის სტუმარი იყო ფსიქოლოგი და ექიმთა ასოციაცია ქსენურის ხელმძღვანელი ქალბატონი ნინო ჯანაშია და ასევე ექიმი ინფექციონისტი მარინა ქილორავა. დიდი მადლობა, ჩვენ ეთერში შევხვდებით სარეკლამო ჭრის შემდეგ მეორე ბლოკში. ევროპერსპექტივა. ჩვენ დაგიბრუნდით პირდაპირ ეთერში ძვირფასო მსმენელო და ასევე მაყურებელო მეორე ბლოკში ჩვენ სტუმრებთან ერთად და გაგაცნობთ ჩვენი ბლოკის მეორე სტუმრებს. ასენი გახლავენ ექიმი ინფექციონისტი ქალბატონი ლალი დარხველიძე და ასევე ასოციაცია
ჩანადგომის ხელმძღვანელი ქალბატონი ნანა ჯიბლაძე, მოგესალმებით და როგორც დაკვირდით, მაყურებელო და მსმენელო, ჩვენ ვცხოვრობთ HIV ინფექციაშიცზე და ასევე საზოგადოებაში დამკვიდრებულ სტიგმაზე და სწორედ რადიო ათინათის გადაღება ჯგუფმა ამ თემასთან დაკავშირებით სპეციალური რეპორტაჟი მოამზადა, რომელსაც როგორც მოვისმენთ და ასევე ვნახავთ პირდაპირ ეთერში. იყო შემთხვევა, რომ ვისვენებდით ვიყავით დასასვენებლად და ნიკაურმა ჩვენმა მზარეულმა, ნუ არ იცოდა ვინ რა იყო. Ну, რაღაც შევყევით ლაპარაკს და ნუ თქვი მე აი ასე, ну, ჩემნაირები იყვნენ ბევრი აივდადებითები. ეს რომ წოდნოდაო, ну, დაგვჭა იქ ერთი 3 დღე კიდე რო გავჭერ, ეს რომ წოდნო, ну, ისე кай გოგოები ხართო, მაგრამ ეს რომ წოდნოდაო, არ შემოგიშვებდით. ლიკამ 26 წლის ასაკში აღმოაჩინა, რომ HIV ინფექციის მატარებელი იყო. სტატუსთან შეგუება გაუჭირდა. თუმცა ამბობს, რომ ამ დაავადების მართვა ისწავლა და უკვე 9 წელია მასთან ერთად ცხოვრობს. ის ამჟამად ჯანსაღი ცხოვრების წესისა და მკურნალობის ხარჯზე თავს კარგად გრძნობს. თვლის, რომ მთავარი პრობლემა არა ინფიცირებულ ადამიანებში, არამედ საზოგადოების იმ ნაწილშია, რომელსაც არ სურს ამ დაავადებაზე ინფორმაციის მიღება. თუ ჩავატარებთ გამოკვლევებს, გამოკითხვებს პოპულაციაში, კერძოდ ჩვენი ქალაქის მოსახლეობაში, მაინც ნაკლები არის მიმღებლობა. საზოგადოებაში დამკვიდრებული სტიგმის და დისკრიმინაციის შესახებ საუბრობ საინფორმაციო სამედიცინო ფსიქოლოგიური ცენტრ თანადგომის ხელმძღვანელი ნანა ჯიბლაძე. მისი ორგანიზაცია HIV-შიცის გავრცელების წინააღმდეგ მიმართულ საგანმანათლებლო კამპანიას 10 წელზე მეტია ახორციელებს. HIV ინფიცირებულები ცდილობენ თავიანთი სტატუსის დამალვას. ისინი არ ამხელენ თავიანთ პრობლემას ისეთ სამედიცინო დაწესებულებებში, როგორიც არის სტომატოლოგიური კაბინეტები, ასევე კი მართალია ყველა სამედიცინო პერსონალი ნებისმიერ პაციენტს უნდა უყურებდეს როგორც პოტენციურად ინფიცირებულს, მაგრამ რომ არ იყოს სტიგმა და რომ არ იყოს დისკრიმინაცია, მე ვიცი, რომ ძალიან ბევრი HIV ინფიცირებული, ბევრი HIV ინფიცირებულს აქვს სურვილი გამჟღავნოს თავის სტატუსი, მაგრამ მეშინია. 2016 წლის 11 ნოემბრის მონაცემებით სამეგრელოს რეგიონში HIV-შიცით დაავადებულთა 900-მდე შემთხვევაა გამოვლენილი, აქედან 556 ზუგდიდში. ინფექციის გავრცელების ერთ-ერთ მიზეზად საზოგადო ბრუ დაწესებულებებში არსებული დაბალი სანიტარული კულტურა სახელდება. 2013 წელს ზუგდიდის მუნიციპალიტეტმა შექმნა ახალი პროგრამა, ექსკლუზიური პროგრამა, ეს იყო სტომატოლოგიური კაბინეტების ეპიზედამხედველობა. ზუგდიდის გამგეობის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის ხელმძღვანელის ნანა ოდიშარიას განმარტებით, სტომატოლოგიურ კაბინეტებსა და სილამაზის სალონებში გასულ წლებში სავალალო მდგომარეობა იყო. თუმცა მისივე თქმით, ბოლო პერიოდში სიტუაცია დადებითად შეიცვალა. ნახევარზე მეტი ფაქტიოდ არ იყენებს და არც ეს დეზინფექციო ხსნარს, სტერილიზაციაც შესაბამის პირობებში არ ხორციელდებოდა და სწორედ ის ამ მდგომარეობამ მოიტანა და დადგა ის რეალობა, რის წინაშეც ფაქტიურად ზუგდიდი აღმოჩნდა. ცენტრში განმარტავენ, რომ აღნიშნულ პროცესს საზოგადოებრივი მნიშვნელობის დაწესებულებებში ტექნიკური რეგლამენტის შემოღებამ შეუწყო ხელი. თუმცა აქვე აღნიშნავენ, რომ სტომატოლოგიური კაბინეტებისა და სალონების ყოველდღიური შემოწმება შეუძლებელია და მომხმარებლის უსაფრთხოება მეტწილად პერსონალის კეთილ სინდისიერებაზეა დამოკიდებული. ჩვენ მოვისმენთ სპეციალური რეპორტაჟი ამ თემასთან დაკავშირებით. ქალბატონო ლალი, გვითხარით, რამდენად მაღალია აი ინფიცირების რისკები ჩვენს რეგიონში და არსებობს თუ არა სახელმწიფო პროგრამა და როგორ მუშაობს სახელმწიფო პროგრამა მიმართულებით და კონკრეტულად ჩვენს რეგიონში? მოგეხსენებათ, რომ ინფიცირებულთა რაოდენობა საქართველოში იმატა, დღეისთვის უკვე 6000-ზე მეტი რაოდენობა ყოს ინფიცირებულთა და მათ შორის ზუგდიდში უკვე 550 ყავს ახლა დღეისთვის ინფიცირებული, მაგრამ მე არ მაქ მხედველობაში რამდენი არის აერვეზე. აერვეზე ყავს 307 და ნარჩენები არიან ინფიცირებულები მოლოდინში მკურნალობის. მაგრამ ზრდა ინფიცირებულთა შემთხვევების ზრდა არის აღინიშნება და ეს რა თქმა უნდა ყველაფერი მაინც არის განპირობებული როგორც ქვეყნის გარემეზობელი ქვეყნების მდგომარეობით, ასევე ქვეყნის შიგნით მიმდინარე მდგომარეობებით არის განპირობებული. მიგრაციაც, მე ადგილობრივად ნარკომანიაც, პროსტიტუცია, გარდა ამისა ძალიან დიდი როლი არის თვითონ სამედიცინო დაწესებულებებში დაბალი
კულტურით, თვითონ მომსახურების დაბალი კულტურით. გარდა ამისა, ასევე არ არის განათლებაში შესახებ საზოგადოებაში ისეთი, როგორიც უნდა იყოს. უნარჩვევები არის დაბალი, როგორც სამედიცინო დაწესებულებაში, ასევე სხვა დაწესებულებებშიც. არ არის სწორად გვაკლია ინფორმაცია. Калбатон, надо сказать, там имртулевит мушаობს თქვენი საინფორმაციო ცენტრი თანადგომა და ქალბატონმა ლალიმაც ახსენა, რომ მიუღებლობა ინფორმაციის ნაკლებობა ამ ყველაფერს განაპირობებს. ამ იმართულებით თქვენი ორგანიზაცია რამდენი წელია მუშაობს და რა გამოიკვეთა? დიახ, ჩვენი ორგანიზაცია საინფორმაციო სამედიცინო ფსიქოლოგიური ცენტრი მუშაობს 2005 წლიდან და 11 წლის განმავლობაში ჩვენ ძალიან ბევრი საპრევენციო ღონისძიებები ჩაგვიტარებია. ტრადიციულად აღნიშნავდით 1 დეკემბერს შესამძოლის საერთაშორისო დღეს და სხვა აქტივობები ჰქონდა და პლუს მთელი წლის განმავლობაში ჩვენ კვირეულებს ვაწყობთ, ხვდებით ახალგაზრდებს, ხვდებით პოპულაციას უნივერსიტეტებში, ყველა თითქმის იმ დაწესებულებებში, სადაც არის დიდი რისკი ინფიცირების, ქონია შეხვედრები თუნდაც სალონებში, სტომატოლოგიურ კლინიკებში გამოკვლევები, კვლევებიც კი ჩაგვიტარებია პერიოდულად და ეხლაც ამ ეტაპზეც ხდება 300-მდე ნარკოტიკების ინტრავენ მომხმარებლების კვლევა. ყველაფერი უფასოა. რა თქმა უნდა, ყველაფერი აბსოლუტურად ანონიმურია, კონფიდენციალურია, უფასოა და ორგანიზაციის ფარგლებში ხდება აივშიცისა და სქესობრივი ზით გადამდები ინფექციების დიაგნოსტირება და შემდგომ უფასო მკურნალობა და სამიზნე ჯგუფს წარმოადგენენ როგორც ნარკოტიკების ინტრავენურად მომხმარებლები, ასევე კომერციული სექს მუშაკი ქალები, რომლებიც არიან უშუალოდ რისკის ჯგუფი. მოწყვლადი ჯგუფია, რომელიც არის დიდი რისკის ქვეშ. აი ინფიცირების და მიუხედავად ამდენი ჩვენი საპრევენციო ღონისძიებისა პლუს არაერთი რადიო გადაცემებში მიმიღია მონაწილეობა, მოუწევია 10 ნაც ძალიან ბევრჯერ, პლუს სატელევიზიო გადაცემაც ჰქონია. თუმცა ეს ეთყობა არ არის საკუთარი ქალბატონი, მაგრამ ქალბატონი გავაგზავნებდეთ თქვენთან ერთად საუბარს, მსმენელი დაგვიკავშირდა, მადლობა ზარისთვის, მოგესალმებით დასვით შეკითხვა. გამარჯობა. მაინტერესებს შეიძლება ინფიცირებული ადამიანი ინფექციის საწინააღმდეგო პრეპარატებს თუ მიიღებს, შეიძლება დამახასიათებელი სიმპტომები გაუქმნება თუ არა? აბსოლუტურად მართვადი დაავადებაა დღეისთვის. თუ იქნება მკურნალობა სწორად წარმართული, თუ პაციენტი ასევე რეჟიმს დაიცავს, დაიცხოვრებს ჯანმრთელი ცხოვრების წესით, მედიკამენტებთან ერთად, რა თქმა უნდა, აბსოლუტურად ჯანმრთელად იქნებით, ჯანმრთელად იმგაგებით, რომ სწორად იცხოვრებთ და სწორი მიმდინარეობა ექნება თქვენ ცხოვრებას. ხარისხიანი ცხოვრებით იცხოვრებთ. არ იქნება განსაზღვრული ასაკი, რამდენი წელი შეიძლება ვიცხოვროთ, რამდენი არ განუსაზღვრელად. იქნება მხოლოდ უნდა დაიცვათ აუცილებლად რეჟიმი და იცხოვროთ სწორი წესებით. ქალბატონო ნანა, თვასაუბრობთ, აი რამდენად მაღალია აი ინფიცირების რისკები ჩვენს რეგიონში თქვენი არასამთავრობო ორგანიზაციის გადასახედიდან? დიახ, სწორედ კვლევები, რომელსაც ჩვენ ვატარებთ, აი მეოთხე კვლევა 8 წლის განმავლობაში ნარკოტიკების ინტრავენურად მომხმარებლებს. დიახ, ნარკოტიკების ინტრავენური მომხმარებლების კვლევა არის აივშიძე და ცეგეპატიძე. ეს კვლევა როცა მთავრდება, შემდეგ სისხლი გამოკვლეული ბენეფიციარების მიდის თბილისში და შემდეგ მოდის პასუხი და 4 წლის განმავლობაში მინდა გითხრათ, რომ სავალალო მდგომარეობა, ნარკო სიტუაცია არის ზუგდიდში სავალალო და ეს შესაბამისად, რადგან ნარკოტიკების ინტრავენური მომხმარებლები პირველ ადგილას დგანან აი ინფიცირების ინფიცირებით, მინდა გითხრათ, რომ ამ ხრივ ძალიან ძიმე სიტუაცია. ჩვენ ახლა დაველოდებით ერთ თვეში ჩამოვა პასუხები და მე ერთ თვეში შემიძლია ზუსტად გითხრათ ამ 300 გამოკვლეულ ინტრავენურ მომხმარებელში რამდენი აი ინფიცირებული, რამდენია ცეგეპატიტით ინფექციები. ქალბატონი ნანა, ჩვენ აუცილებლად დაველოდებით ამ სტატისტიკას, რომელსაც შემდგომ, რა თქმა უნდა, გავაჟღერებ და რამდენად არის საზოგადოება ინფორმირებული ამ დაავადებების მიმართ და რამდენად შეუძლია ამ დაავადებების მართვა? რადიო ათენის გადამღებმა ჯგუფმა ქუჩაში გამოკითხა მოქალაქეები და შემდეგ უკვე ნიშნებზე და სიმპტომებზე განუმარტავთ მათ. მოვისმოთ ქუჩის გამოკითხვა. არა. შიძი? ხო, რა ციტადელი ისე თუ არა. არაფერი არ, თქვენ კურდა ვაფშე სტატო და არა. და არა. მე ვფიქრობ, რომ გადადის სალონებისგან, სტომატოლოგებისგან ვფიქრობ გადადის და შპრიცისგან, ნარკომანებისგან. რე, სისხლის ანალიზი აღები და ბევრი რაღაცებით. სქესობრივი უთითობით.
Ქალბატონებო, გამოკითხვითაც ჩანს, რომ მოსახლეობა მეტნაკლებად არის ინფორმირებული, თუმცა მაინც აკლიათ მათ ეს ინფორმაცია. რა უნდა გააკეთოს სახელმწიფომა მიმართულებით და იგივე არასამთავრობო ორგანიზაციებმა? რა იქნება თქვენი კომენტარი? ქალბატონო ლალი, თქვენ რას გვეტყოდით? Растан დაკავშირებით. პრევენციასთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, მეტია საჭირო განათლება უნდა მეტად მიიღოს მოსახლეობამ, უნდა იყოს როგორც ტელევიზიით, რადიოთ, ბუკლეტებით გავრცელების შესაძლებლობა ინფორმაციის უნდა იყოს მეტი. იმიტომ რომ შესაძლებელია ერთხელ ორჯერ იყოს გადაცემაც, იყოს დარიგ და ბუკლეტები დავშოთ, მაგრამ მაინც მივიწყება შეცლება, იმიტომ რომ ახალგაზრდას არ გონია თუ ოდესმე დაინფიცირდება, ანავად გახდება და შესაბამისად ესეც ავიწყდება. წაიგითხა, ამიტომ თუ უფრო ხშირად იქნება ასეთი გადაცემები, უფრო ხშირად ვისაუბრებთ ამ თემაზე, მეტი დარჩება თავში და მეტად გაუფრთხილდებიან საკუთარ ჯანმრთელობას. ქალბატონო ლალი, თქვენ არ გაგემახვილებიათ ყურადღება იმ მედიკამენტოზურ მკურნალობაზე, რომელიც თან ახლავს ამ აივ დაავადებას? არის თუ არა ეს უფასო და როგორია კურსი? მოგახსენებთ. ზუგდიდში განსაკუთრებით ჩვენი ცენტრი დაარსდა 2005 წლიდან და 2005 წლიდან ჩვენ დავიწყეთ უკვე ჩვენი პაციენტების, ჩვენი ბენეფიციარების მკურნალობა ანტივირუსული მედიკამენტებით, რომლის შემდეგაც ჩვენ გარკვეული გამოცდილებას დაგვიგროვდა და შეგვიძლია უკვე ვისაუბროთ რა შედეგები გვაქვს. აი ამის შემდეგ, მკურნალობის შემდეგ, ფაქტიურად ისინი, ვინც ნორმალურად ღებულობენ ამ მედიკამენტებს, სისტემატურად არის თუ არა ეს მედიკამენტები უფასო? რა თქმა უნდა, უფასო. ამას გლობალი აფინანსებს, ეს უკვე სახელმწიფოც ჩაერთო. ჩვენი სახელმწიფო ენაცვლება გლობალურ ფონდს და ამ წლიდან უკვე მიღებული გვაქვს მედიკამენტები, შეძენილი აქვს ჩვენს სახელმწიფოს აქვს შეძენილი და ასე რომ არანაირი ჩავარდნა და საშიშროება იმისა, რომ თუ გავიდა გლობალი, დავიღუპეთ მედიკამენტებს, ვერ მივიღებთ და ჩვენი ბენეფიციარები დარჩებიან იმედის ანაბარა, ეს ასე არ არის რა თქმა უნდა და შესაბამისად თუ მედიკამენტი იქნება, ამათი ჯანმრთელობასაც საფრთხე არ ემუქრება. ასე რომ უფასოც არის, არა მარტო მედიკამენტებია უფასო, ასევე კვლევებიც მათი შესაბამისად, რომელიც უნდა ჩაიტარონ მან სტანდარტულად, მათ სტანდარტულად ყოველ 4 თვეში ერთხელ, ესეც უფასოა. თქვენი ორგანიზაცია უშუალოდ როგორ არის ჩართული ამ რისკ ჯგუფებთან, ქალბატონო ლალა, და როგორ მიმდინარეობს მუშაობა? დიახ, ჩვენ სამიზნედ ჯგუფს წარმოადგენენ კომერციული სექსმუშაკი ქალები, ან ნარკოტიკების ინტრავენურად მომხმარებლები, გომოსექსუალური ურთიერთობის მამაკაცები და კერძოდ პოპულაციიდან, ვინც მოგმართავს ჩვენ არცერც არ ვეუბნებით უარს მომსახურებაზე და მომსახურება აბსოლუტურად უფასო არის, კონფიდენციალურია, ანონიმურია და სერვისი არის შემდეგი: სქესობრივი გზით გადამდები ინფექციების დიაგნოსტირება და მკურნალობა უფასოდ, შიცის დიაგნოსტირება, სატელეფონო მომსახურება, პირისპირ კონსულტაცია, სატელეფონო კონსულტაცია, მათ ვისაც არ სურს დაუშვათ პირისპირ კონსულტაცია, შეუძლიათ ცხელხაზზე დარეკოს 22-92-99 და აბსოლუტურად მისთვის საჭირო ინფორმაცია მიიღოს უსასყიდლოდ. პლუს საგანმანათლებლო სამუშაოს ვეწევით, თანასწორთა ტრენინგებს ვატარებთ, პოპულაციაში გავდივართ და მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ განათლების დონე ამამაღლოთ, იმიტომ რომ რაც უფრო მეტი იქნება ინფორმირებულობა მოსახლეობის, ნაკლები იქნება სტიგმა და მთავარია სტიგმა იყოს ნაკლები, რადგან შესაბამისად სტიგმას ახლავს დისკრიმინაცია და ამის ეშინია ჩვენ საზოგადოებას, ჩვენს ინფიცირებულებს, რომ აი თუ ჩვენი მოსახლეობის ინფორმაციის დონე ამაღლდება და ეცოდინება რა გზით არ გადადის შიცი, შესაბამისად შიციც არ ექნება იმისი, რომ მის გვერდზე ვიღაც იქნება, ვინც ინფიცირებული არის და რომ მის შვილს რაღაც საშიშროება ექნება სკოლაში თუ ბაღში, რომ ინფიცირებული ოჯახის შვილთან ერთად იქნება და ერთად მიიღებს განათლებას, ეს სტიგმა მოიხსნება და შესაბამისად თუ ჩვენ აი ინფიცირებულების ფსიქიურ ჯანმრთელობას გავაუმჯობესებთ, ეს კიდევ ერთხელ მათ ფიზიკური ჯანმრთელობის გაუმჯობესებას შეუწყობს ხელს და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ეხ ჩვენ მსმენელი და გვიკავშირდა პირდაპირ ეთერში, მოგესალმებით და გისმენთ.
მოკლედ კითხვა მაქვს ამოდენიმე ამ საკითხთან დაკავშირებით. ძალიან ბევრი კამპანია კეთდება საქართველოში და ზოგადად სამეგრელოში, განსაკუთრებით მსგავსად ბონიტიბების გატარებით, თუმცა როგორც ჩანს, თბილისის შემდეგ სამეგრელო მეორე ადგილზეა აი ამ ინფექციით. თქვენი მოსაზრებით რაშია საქმე და რატომ გვაქვს ეს შედეგი? ანუ ძირითადად რა გზებით ვრცელდება და რატომ ამ სამეგრელოს რეგიონი თბილისის შემდეგ მეორე ადგილზეა ამ რაოდენობით? ეს იყო ჩემი კითხვა. დიდი მადლობა საინტერესო შეკითხვისთვის, ქალბატონო ნანა და შემდეგ ქალბატონო ილალი. დიახ, ჩემის აზრით და ეს საზოგადოებაში და ცნობილია, რომ რა ესა ინფიცირებულთა რაოდენობის მატება გამოიწვია გამოვლენილთა რაოდენობა. ესე იგი, ადრე თუ ჩვენ აი ინფექციაზე საერთოდ არ ქონდა ინფორმაცია, წლების განმავლობაში ინფორმირებულობის დონე იმატა და პაციენტების მიმართვიანობაც იმატა. იმ ხალხს, ვისაც აქვს რისკო ქცევა და სარისკო ქცევად ითვლება ნარკოტიკების ინტრავენურად მომხმარება იქნება თუ დაუცველი სქესობრივი კონტაქტები და ასე შემდეგ, გამოვლენილთა რაოდენობა უფრო მეტია და პლუს სასაზღრო ქალაქია ჩვენი ქალაქი, მოსახლეობა ახლოს არის აფხაზეთთან, სასაზღრო ქალაქია და მიგრირება, მოსახლეობის მიგრაცია ძალიან დიდია აფხაზეთში, იქ ამხრივ ძალიან უკონტროლო სიტუაცია, თითქმის არ ხდება ინფიცირებულთა ტესტირება და თუნდაც ეთნიკური აფხაზები იქნება, აი ქალბატონ ლალი შემდეგ მოგახსენებთ, გადმოდიან ჩვენს ქალაქში და იტარებენ ტესტირებას და მათი რისხვის გვემატება ბუნებრივია და ალბათ ეს არის სწორედ მიზეზი ასეთი დიდი რისხვის. ქალბატონ ლალი, რას გეტყოდით აფხაზეთიდან გადმოსულ პაციენტებზე? ნუ რა თქმა უნდა, ეს უკვე სტატისტიკაში ვერ ხვდება ალბათ მათი, თუ როგორ არეგისტრირებთ მათ. აფხაზეთიდან გადმოსული ქალბატონები ადამიანები, რომლებთაც აქვთ საქართველოს მოქალაქეობა მიღებული, ისინი რა თქმა უნდა თავისუფლად გადმოდიან ყავს აღრიცხვაზე და შესაბამისად ღებულობენ აბსოლუტურად ყველანაირ მომსახურებას ჩვენთან, სრულ პაკეტს. მაგრამ არიან ასევე დროს, ამავე დროს ეთნიკური აფხაზები, რომელთაც არ აქვთ საქართველოს მოქალაქეობა, მაგრამ მაინც გადმოდიან ჩვენთან, მოგმართავენ მომსახურების თვალსაზრისით. ნუ მათ რა თქმა უნდა ერთჯერადად ვემსახურებით, მაგრამ შემდეგ უკვე როცა მუდმივ მომსახურებაზე გადადის საუბარი, რა თქმა უნდა, ისინი თვითონვე მიდიან დასკვნამდე, რომ გაკეთდეს საქართველოს მოქალაქეობა, მიიღონ საქართველოს მოქალაქეობა და შემდეგ არანაირი პრობლემა მათთვისაც არ არსებობს. ისინი ღებულობენ არა მარტო ამბულატორიულ დახმარებას, არამედ სტაციონარულსაც, აბსოლუტურად უფასოდ, ისინი, ვინც მხოლოდ საქართველოს მოქალაქეები არიან. მაგრამ პრობლემა, რა თქმა უნდა, არის იმათთან, ვისაც არ აქვს საქართველოს მოქალაქეობა. ძალიან დიდი მადლობა. მე შევახსენებ რადიო მსმენელს და ასევე მაყურებელს, რომ ჩვენი გადაცემის მეორე ბლოკის სტუმრები იყვნენ ექიმი ინფექციონისტი ლალი დარახვალიძე და ასევე საინფორმაციო ცენტრ თანმდგომას ხელმძღვანელი ქალბატონი ნანა ჯიბლაძე. მადლობას მოგახსენებ სტუდიაში მომბრძანებისთვის და აქვე შეჯამებისთვის გეტყვით, რომ დღევანდელ გადაცემაში ევრო პერსპექტივა ჩვენ საუბრობდით C ჰეპატიტის ელიმინაციის სახელმწიფო პროგრამაზე, ასევე აი ინფექციაში ძა მისი გადა ჩემის გზებზე და ასევე სტიგმა დისკრიმინაციაზე, რომელიც ამ კუთხით არსებობს. ჩვენ, რა თქმა უნდა, ჩვენი გადაცემის მიზანი გადამღებ ჯგუფთან ერთად და მთელს პროდიუსინგთან ერთად იყო, რომ დაგვენახებინა ელიმინაციის პროგრამის მიმდინარეობის საჭიროება, ასევე ხარვეზები და ის სიკეთეები, რომლითაც სარგებლობენ ჩვენი მოქალაქეები და ვთანხმდებით იმაზე, რომ ეს მართლაც უპრეცედენტო პროგრამაა საქართველოს მასშტაბით და ასევე ჩვენი რეგიონიც ჩართული არის ამ პროგრამაში. და რაც შეეხება აი ინფექციაში ცი დაავადებულ პაციენტებს, აქ უკვე მთავარია სტიგმა დისკრიმინაციის გადალახვა. მე შეგახსენებთ, რომ გადაცემა მომზადებულია პროექტის საქართველო მედიის ხელშეწყობა მიმდინარე რეფორმების დღისწესრიგის კომუნიკაციაში MGRI-ის ფარგლებში. MGRI პროექტი, რომელსაც ახორციელებს აირექსი, დაფინანსებულია კარგი მართალობის ფონდის მიერ ბრიტანეთის საელჩო თბილისი. მე გახლავთ გადაცემის წამყვანი თია შონია. მომავალ გადაცემამდე დაგემშვიდობებით კეთილი სურვილებით ნახვამდის. ჩვენ სოციუმში არსებული პრობლემები და მათი გადაჭრის გზები. რა უნდა ვიცოდეთ და ვაკეთოთ პოზიტიური ცვლილებებისთვის? კომპეტენტური სტუმრები, მათი რჩევები და პასუხები დასმულ შეკითხვებზე. გვისმინეთ, გვიყურეთ. ერთად ვიმსჯელოთ გადაცემაში ევროპერსპექტივა. ხუთ შაბათს 16 საათსა და 16 წუთზე რადიო ათინათის ეთერში გადაცემაში ევროპერსპექტივა. დაგვირეკეთ 25 1059 22 1059.